ბატონებო და ქალ ბატონებო, ყველას მოგესალმებათ თქვენი ლაშარამიშვილი ბედნიერი წამები, ბედნიერი წუთები ჩვენთან ერთად, მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთან ერთად და ჩვენთან სტუმრად არიან არაჩვეულებრივი ხალხი, ხალხი მითი, ხალხი ლეგენდა, ხალხი რომლებიც ქალაქური სიმღერის ფარგლებში ძალიან დიდ საქმეს აკეთებდნენ, აკეთებენ და ნამდვილად გააკეთებენ. ჩემო ძვირფასებო, მივესალმოთ თქვენ თბილისური კვარტეტის ორი არაჩვეულებრივი წევრი, ჯიგრები. აბა როგორ ახარ ძმებო? გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. აგაშენა ვერ როგორ ხართ? ასე უმახიანად არ უთქვია, არავის გამარჯობა, მე რაფსეფაშვილის გატა არა, არ უთქვი კაცო, ეს რა უნდა მეხო. რაშები ძმებო, როგორ ახარ? უპირველეს ყოვლისა, მინდა თქვენც მოგილოცო და ჩვენ თავსაც მიულოცო მატება ჩვენს კომპანიას, ჩვენს გულბაც, გულ ლევან გულბათაშვილს. მესამე შვილი შეძა დაეწია ლაშარამიშვილს, ხედავ? უერთდებით, უერთდებით, ძალიან მაგარ ამბავს და ჩემო ძმლიანი და ჯამრთელი ყოლოდეს. ნამდვილად, ჩემო გულბათ, გილოცავ ძმაო, მიყარხარ გეფერები და ესეთი სამგზის мама ხარ ახლა შენ და ერთადერთია მასტრებს იმ დარგში, რომ წინ მიდის ოჯახობებთან დაკავშირები და მე ერთ სულს ვერ გავს თიკას და ეს ხუმრობი ლირიული გადახვევა. ისევ და ისევ გულბაც გილოცავ ჩემო ძმაო, იხარე, იბედნიერე, ძალიან ძალიან მიყარხარ და რა ვიცი, რაც კი ყველაფერი კარგია შენთვის ყოფილიყოს. ხო, ამა მოყევით ახლა ძმებო, მითხარით როგორ ახართ? ხო ჯანმრთელად ხართ და ხომ კარგად ხართ? დასავარია ჯანმრთელად. ჯანმრთელად. რაოდენობაში გამოვიყურებით როგორც კოვიდ კვარტეტი, იმიტომ რომ ორნი ვართ შემთხვევაში. იცი რა, მე ხო რეგულაციები არ გვაძლევს მაგის საშუალებას, მართალია ეს ჩვენთანაც ჩვენ შეგვეხო ჩემო ძმაო და სამწუხარო რეალობა ეგ არის, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის რომ ის ორი მაინც ხო ჩვენთან ერთად არის. ისმენენ, კი, კი. აბა რა. თქვით იმ ხალხის სახელი და გვარი თუ არა, მე გვეჯახება თავი. ლუკა ანთიძე და ილია ბახუაშვილი. ა შეგენაცვალე. ეს შენი ძმა იქნება, სავარაუდოდ. ძმა, ძმა, კი. ახლა თქვენი სახელი და გვარების გიზ, არა, აღარ. თემო რიჟამაძე, დაჩი ბახუაშვილი. თემო, მოდი შენგან დაიწყოთ. საიდან დაიწყო თეატრალურის უბრალოდ რა პირველი შემთხვევა? ხო, ხო, მე მოდიში. არა, არა, ეს ეხა ეს ლირიული გადახვევა, იმიტომ რომ თეატრალები ვართ ხართ ნახევარზე მეტი, ხო? კი, კი. ხო და ამიტომაც ჩვენც ესე ვარ და თბილისურმა კვარტეტმა საიდან დაიწყო პირველი ნაბიჯი რა იყო? აი პირველი სიმღერა, პირველი მოჩენა, პირველი აღიარება, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? ვიდრე კვარტეტად ჩამოყალიბდებოდით, ჩვენ ერთმანეთი გავიცანით ფოლკლორის ანსამ ძლევარში, ონაშვილების სკოლა, ყველამ ძალიან კარგად იცის საუკეთესო სკოლა. შესაბამისად, იქ მღეროდით ჩვენ სხვა ჩვენს მეგობრებთან ერთად და რაღაც ეტაპზე უკვე გაჩნდა სურვილი იმისა, რომ კვარტეტად ჩამოყალიბებულიყავით და ეს გზა შევარჩიეთ უკვე ოთხმა კაცმა ეს მიმართულება. თავიდანვე ეს შემადგენლობა იყო? თავიდან სხვა შემადგენლობა იყო, ბანმა ბანის ცვლილება ჰქონდა, მხოლოდ და მხოლოდ დათო წაგვეხმარა არჩვაძე, როგორც ყველა სხვა კვარტეტებს. ო, დათო ჩვენია, ხო, კვარტეტების ამბავი. და შესაბამისად ჩვენს პირველ ასპარეზზე რო გამოვედით, ანუ დათო იყო, ასე ვთქვათ, ჩვენი ძირითადი ხელშემწყობი. სულის ჩამდგმელი. სულის ჩამდგმელი ამ საქმიანობის და შემდეგ სახელიც მისი დარქმეულია სხვადასხვა. თბილისური კვარტეტიც მან შეარქვა. ხო, დათოს ბევრი საქმე აქვს ასეთი დაწყებული და მიყვანილი ბოლომდე და მეორე გაშვებული თეატრალურის კვარტეტიდან დაიწყო მან 4-ეულობის შეკრება და მეორე გაუშვა და გაუშვა და აი თქვენი კვარტეტი განსაკუთრებულად გამოირჩევა აი ჟღერადობით, რასაც ჭეშმარიტი ქალაქური ჟღერადობა. ნუ ასეთი ჩვენთან მრავლად არის თბილისში და საქართველოში კვარტეტების რაოდენობა, მაგრამ მე მაინც საბედნიეროდ ნამდვილად, მაგრამ მაინც მე გამოყოფთი, იმიტომ რომ არის რაღაცა სპეციფიური ხმოვანება თქვენში. აი მაგალითად ერთ-ერთი სიმღერა, რომელიც ნუ ნაწარმოები მე ესე ვიტყოდი, სიმღერა რაღაცა ისე გამოვი. სიყვარული ძნელია, ძალიან მაგარი ვერსია, აი ძალიან მაგარი არანჟირება და ფანტასტიკური შესრულება. აი მე რამდენი რაღაცა დადებითი მინდა ეთერში ვთქვა, რამდენი კარგი მინდა ფლუიდი წამოვიდეს ჩვენგან და ხასიათის კარგი წამოვიდეს, ყოველთვის ეს სიმღერა მიდის. როგორ შეიქმნა ეს სიმღერა? აქედან რომ დავიწყოთ, დიდი ხნის არის. ძალიან ესეთი სათუთათ მოსაკიდებელი თემაა, როცა ჯანსუ კახიძეს ეხები და სრული წესების დაცვით, ანუ რა თქმა უნდა ბატონ ვატოსთან რეკომენდაციებით, შეხვედრებით და მისი რჩევა დარიგებებით გაკეთდა ეს სიმღერა და რა ვიცი, მე მგონი კარგი გამოვიდა და დიდი ხანია უკვე თქვენ ეთერში ტრიალებს. ძალიან მაგარი. ზოგადად საავტორო საკითხებს ძალიან ისე ვეპრობით. ლაშა, მინდა ყველა მიცოდეს, რომ აი უი ეს ამისი იყო, არ ვიცოდი და რაღაც ასეთი რაღაც ჩვენთან არ მომხდარა. სუსტად ვიცით, ეს სიმღერა დაჩიმში არჩია.
თქვა, რომელიც ძირითადად ახლა ტრენდულია, ასე ვთქვათ რა, მუსიკალურ ჯგუფებში, რომ ძველი სიმღერები კეთდება და ყველა თითოეული კოლექტივი დაეძებს ისეთ სიმღერას, რომელიც არ გადამღერებულა და არ გაჟღერებულა და მხოლოდ ძველი ჟღერადობაა დარჩენილია და რაჩი მამოარჩია ეს სიმღერა და თქვა, რომ ბიჭებო, მოდი დაუცხოთ ეს სიმღერა გავაკეთოთ. Ну, გავაკეთოთ, ეხა ეგრე ხო არ არის რა, ავტორი მემკვიდრე აქ არის და უნდა მივიდეთ. Ну, მოუძებნეთ ტელეფონები აქეთ იქე და აუკავშირდით ბატონი ვატო სამდივნოს მაესტროსთან, ძლივს, ანუ გავიარეთ მასთან ეს კონსულტაციამ და ბოლოს შევხვდით როგორც იქნა და გითხრა რომ კონკრეტულად აი ამ სიმღერას ხელს თუ მოკიდებთ, მე გაძლევს უფლებას, ნებას ხრთავთ, ოღონდ ორკესტრი იყოს ნოტი ნოტში, რაც არის შესრულებული, ეს გააკეთეთ და უბრალოდ ახლებური ჟღერადობით გავაკეთეთ და ჩაიბარა მან ეს სიმღერა, ძალიან მოეწონა მაესტროს და მის საინტერესოს გამოვიდა, იმიტომ რომ ანუ კვარტეტული ვერსია რაღაც უფრო სხვანაირად გაჟღერდა, სხვანაირი ხიბლი მისცა რა და მე მგონი კარგი გამოვიდა. ძალიან მაგარი გამოვიდა, მინდა გითხრათ ჩემო ძმებო. ხოლო გადავიდეთ 10 მყოზე. რა ხდება ეხლა თქვენ ცხოვრებაში? მართალია პანდემიურად, მაგრამ ეხლა ძალიან მაგარი რაღაცა თქვა ჩვენმა თემომ, ხო თემო? თემო, აი რომ ვიცლით ყველაფრისთვის და აბა რისთვის იცლით ესე პანდემიურად მითხარი ძმებო. ანუ როცა დინამიურია რა შენი ცხოვრება და მithuvet es ხელოვანი ადამიანი რო ხარ, ალბათ პირველ რიგში ხელოვანს არ ეპატიება რომ რაღაც ყურები ჩამოყაროს და საზოგადოების წინაშე რაღაცა ისეთი სევდიანი ტიპი დადგეს, იმიტომ რომ ნამდვილად ქართული სიმღერის მომღერალი და ზოგადად საერთოდ სიმღერის მომღერალი, რომელშიც დიდი იმედი ჩანს, დიდი ხალისი ჩანს, დიდი აი განწყობა ჩანს, რაღაც რო ადამიანს რაღაც გაუხალისო, დღის ბოლოს ნაშრომი კაცი მოდის, რაღაცა ოჯახში ცოტა ისეთი განწყობა აქვს, ვიღაც სანდროს შენ შერბი ხარ და მაგარ რაღაცას აკეთებ, მღერი იმისთვის რომ ბედნიერი იყოს და ამიტომ უნდა იყოს ყოველთვის ისე რა, ხნეთ და რაღაც მოტივირებული და შესაბამისად ამ დროსაც გარკვეულწილად თავისებურად გამოყენება სჭირდება, რაც პანდემიამ მოიტანა რა, ბევრ თავისუფალ დროს. ანუ პანდემია მედიაში ყველაზე მეტი თავისუფალი დრო გაჩუქა, მეტი არაფერი და ამ თავისუფალი დროის განაცხადა. ხანდახან კარგია ეს თავისუფალი დრო, ხანდახან ცუდია. შესანიშნავია, ანუ ბავშვები ბედნიერებია. ზედმეტი არ არის. ხო, ბავშვები ბედნიერები არიან, ოჯახებს უხარიათ რომ ერთად. მამა სახშია. მამა სახშია. სუსტად ასეა. პლუს ამას ჩვენ მუშაობთ და შემოქმედებითაც ჩვენთვისაც რაღაც გარკვეული დადებითი როლი შეასრულა, იმიტომ რომ ისა რა ქვია, რეპეტიცია, ჩვენი მეტი კოორდინაცია იმისათვის, რომ გადახალისდეს რეპერტუარი, სიახლეები შემოვიდეს, ახლებური ჟღერადობები, ვერსიებზე მუშაობა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ როცა არიყო ამის დრო, აკლდა ამ საქმეს ნამდვილად ჩვენი ხელი, შესაბამისად ამ დროს ვიყენებთ რა. ძალიან კარგი, ეს ყველაზე დახუნძლული დროა შემოქმედებითი ადამიანისთვის და ვინც შემომქმედია იმ ადამიანისთვის. Ну, ნაწილობრივ კარგია, მეც მაგალითად სახში რო ვარ და ბავშვებს რო უყურებ და მამიკო რა კარგია რა სახში, კარგია, გიხარია მამიკო, ხო კი გიხარია, რა გიხარია, რა გიხარია. ო, ну, ახლა ეს და რა თქმა უნდა, ამას თავისი ახსნაც აქვს და თავისი უარყოფითი დადებითი და უარყოფითი თვისებებიც აქვს. ახსნა დადებით და უარყოფით. ბიჭებო, თქვენ ჩვენთან ხელსარიელი არ მოსულ ხარ და ეს არ ყველაზე დიდი ჯილდო ჩვენთვისაც და ყველა იმ ჭეშმარიტი ქალაქური სიმღერის მოტრფიალესი, ვინც მართლა ფანია ქალაქური სიმღერისა. მაგრამ ეს ერთგვარად ჩვენთან ნოვაცია. როდესაც ადამიანი თავის გულის ნადებს, თავის მეუღლეს აჩუქებს და ამას მერე შემოქმედებით გზას მისცემს და აი ესეთ წინსვლას, როგორც ჩვენთან საპრემიეროდ მოიტანს, ნუ დაჩიზე მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი, იმიტომ რომ დაჩია სიმღერის ავტორი. კი ბატონო. აბა მომიყევი ამ თემასთან დაკავშირებით ჩემო დაჩი და მერე რა თქმა უნდა თემოს განავრცობ სამ თემას. ეს იდეა და ეს მუზა მოვიდა პანდემიამდე სხვათაშორის. Ну, товари самизне да товари муза იყო ჩემი მეუღლე, მარიამ. იმედია გვისმენს ახლა. გვისმენს, გვისმენს. აბა რა. ჩემი მეუღლე მარიამ ალფაიძე. ჩემორძალო, ნახე რა მხელა საქმე გაიგეთებია. ის დაიწერა ეს სიმღერა, ну, თავიდან მუსიკა დაუწერე მე და შემდეგ უკვე ტექსტი საჭირო იყო უკვე და უკვე მამა ჩემს თხოვე რომ ტექსტი მოეხაზა რაღაცა და ზუსტად წერტილი წერტილში დასვა და რა ვიცი, მე მგონი კარგი გამოვიდა რა. ცოტა გაგვეწელა დროში ამ სიმღერას გაკეთება, იმიტომ რომ რო ჩაიკეტა ისა პანდემია აქეთ იქით, ვეღარ მოხერხდა და ის უც ცოტა ხნის წინ ჩაუწერეთ და
მოვედით ხელდამშვენებულები თქვენთან. ძალიან კარგი. თემო, შენ მითხარი ახლა, ჩემო ძამიკო, როგორი იყო რეაქცია თქვენი მთელი კოლექტივისა? დაჩიმრო ესე მოიტანა თავისი გულისნადები და ხელთქმნილი. ძალიან კარგი სიურპრიზი იყო, მინდა უთხრა ჩვენს მსმენელს და ჩვენ საზოგადოებას, იმიტომ რომ დაჩი ზოგადად ძალიან ისეთია რა, არ უნდა მოიაზრებოდეს ის მხოლოდ მომღერლად, იმიტომ რომ ჩვენს მეგობრებს არ ეწყინება, ვინც ახლა ჩვენ გვისმენს ამ სფეროში კარგად გათვითნობიერებული და თავად მომღერალი ხალხი და იტყვიან ნამდვილად, იციან მათ, რომ დაჩი თავის ჟანრში, თავის ხმაში არის უბადლო, ძალიან ნიჭიერი და ძალიან ძლიერია, ის ამ საქმეს აკეთებს, ბარიტონია ის ჩვენი კვარტეტის და საყრდენია ასე ვთქვათ მუსიკალურადაც და ცოდოა, რომ ეს კაცი მარტო მომღერალი იყოს და მან უკვე როცა სიმღერა მოიტანა და ეს ასე ვთქვათ საავტორო დებიუტის რაღაც ჩარასახი რო დავინახეთ, მაგრამ გაგვეხარდა, იმიტომ რომ ბიჭებმა ერთმა თქვით, რომ დაჩის ეს სიმღერა უნდა გაკეთდეს და უნდა ჩავწეროთ და გული და სული ჩავდეთ. საუკეთესო გარემო შევარჩიეთ, საუკეთესო არანჟირების ავტორი, საუკეთესო სტუდია. ლიბზეც ხო არ იქნება საუბარი? იცით რა, ამას დრო გვიჩვენებს. უბრალოდ თავარია, რომ ეს რაც მას უნდოდა, რაც მას გულში ედო, ეს უკვე საზოგადოებამ დაინახა, მოისმინა და გარეთ არის, ხელის გულზე გვაქვს ეს ყველაფერი და მე მგონი ჩვენს რეპერტუარში ერთ-ერთი საუკეთესო და კარგი სიმღერაა და თან ეს დაჩისთვის ძალიან დიდი ასე ვთქვათ ნაბიჯია უკვე და დიდი სტიმულია, რომ მან შემდგომშიც გაგვანებიუროს თავისი შემოქმედებით. ეხა ჩვენს ანუ მიმღერებს შევეცდები, შევეცდები. ასაკი რა, არ გვეშინია ასაკის და დროისაც არ გვეშინია და არც პანდემიის და საერთოდ არაფრის არ გვეშინია და სანამ ვიქნებით მიმღერები. იქით შეეშინდეს პანდემიას ჩვენი ჩემო ძმაო. ძალიან დიდი მადლობა მინდა გამოვსწორცნო თქვენსკენ, რომ მოხვედით ჩვენთან. პირიქით, თქვენ მადლობა მოწვევისთვის. ილიას და ლუკას მოკითხო, გვაკლიხართ ბიჭებო და თქვენი ხმები ჭირდება. ლუკა. კოვიდ კვარტეტი. აბარა, კოვიდ. თბილისური კოვიდ კვარტეტი ჩვენს ეთერში. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა, ეს აპლოდისმენტები თქვენ ილიას, ლუკას თქვენს ოჯახებს, უბრალოდ ვიცი რომ გისმენენ ახლა. ამას წინა სანამ ეს შეზღუდვები იქნებოდა, მანამდე შვიდკაცა მყავდა სტუმრად და ყველას ჰქონდა ჩართული ლაივი და იქიდანაც თავიანთ ოჯახებს ტელევიზორში ჰქონდათ გაშვებული და აი მამიკო ფაიმე და მიჭები აი ესე ლამაზად და ბედნიერად ოჯახებით. ყველაზე მთავარი ეს არის, რომ ოჯახებით იყვნენ ჩვენთან ეთერში. მაშა ასე ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენთან სტუმრად იყვნენ თბილისური კვარტეტის ორი კაცი, ილიას, ლუკას, ჩემგან სულით და გულით მოკითხვა, ეს არაჩვეულებრივი ორი კაცი, რომელიც ფიზიკურად გვაკლია, მაგრამ აი ჰანგით კი ხედავთ, რომ ჩვენთან არიან. ჩვენ ერთმანეთ შევხვდებით შემდეგ ორ შაბათს. ძმებო, წარმატება მინდა გისურვოთ, იბედნიერეთ, იდღეგრძელეთ გამძლეობა ამ პანდემიის დროს და ყველაზე მთავარი ის არის, რომ შემოქმედებით წინსვლა. კიდევ ერთხელ მადლობა დიდი მოწვევისთვის და ეთერისთვის. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები. შეიყვარეთ, მოისმინეთ ჩუმი ღამე. დაჩის სიმღერა, თბილისური კვარტეტი ჩვენს ეთერში. ეთერში იყო ლაშა რამიშვილი.